მოგესალმებით ხალხო. ახლა აი აგერ ხედავთ ალბათ ზომბებს დამატარებელს. აი მაგ თამაშს ვითამაშებთ და წლის ბოლომდე უნდა მივყვანოთ 10,000 ლაიქს და რომ მიასწამე ხალხს. მოგესალმებით მეგობრებო, ახალი ვიდეო ძალიან მალე დაიდება. დღეს ღამე. დღეს დაიდება ღამე ახალი ვიდეო. კიდე ბევრი დაიდება. და გამოიწერე ნახე და დაალაიქო. არხი და დაალაიქეთ ვიდეო. აი, თუ არ იცის, 6 წლის ბავშვმა. ახლა კი დავიწყეთ. დავაპაუზებ სანამ ის დაიწყება. ერთ წამს ხალხო გამოვასწორებ ყველაფერს. აჰა. გამოსწორებულია როგორც ხედავთ. და არის ღამე. რაც ძალიან კარგი ნიშანია, ზომბები იქნებიან. კარგი ნიშანი რატოა, როცა ზომბები არიან? ოთხი დღე უნდა დავრჩე, იარაღი უნდა ვიყიდო, ისა ვქნა, ესა ვქნა. ხალხო, მე პირველად ვიღებ სანდროსთან ერთად ვიდეოს. <gasps> გამოვედი შემთხვევით. აჰა. ამ ყველა ომს ვნანაწილებთ. ჩვენ გვაქვს მილენარი, ლარი, წესით რა ლარი. და გიას შეჩერებთ ალბათ. იუთუბერია. რა ხდება? ფაშიშები აქ გადაღებული ხის და შეიძლება გამომწვეს თევზის აირი ახლა რომ ეიძირეს. ხო. 9 აპრილს. მე-6 ვარ. მაგრამ რა მივიერთებენ ახლა? ახლა მიწა და მშობლთან. მოგონთ მეგობრებო, ჩვენი სახლი არ ჩანს. კაი, შევალთ და ის რა ქვია, ხალხო, იქ გამიჭედა რაღაც გამაგული იყო და მომიწია ახალი ვიდეოს ჩართვა. ვიდეოს რაღა იყო თამაშის. და დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. წლის ბოლომდე ამიყვანეთ 10,000 ლაიქს. ახლა კი დაველოდოთ ჩართვას. ხალხო, ის ვეღარ გავაკეთე. შევედი Roblox-ში და გადავწყვიტე სხვა თამაში ვეთამაშებინა, გადავიღებთ Minecraft-ს. ამის შემდეგ გადავიღებთ Minecraft რანდ ბლოკზე. ახლა გვინდა ჩვენ ზოოპარკი. ზოოპარკი, მაგრამ ცხოველებს ვუპოულობთ. სახლი მოვაშენე. და უი. ხო. მეგონა დაპაუზებული მქონდა ვიდეო. და ვითამაშებთ Minecraft-ს. როცა ავალ 10,000 ლაიქზე, გამოვაჩენ სახეს. ერთ წამს. რა მოხდა? ა რეკლამაა ხალხო. ისეთი არაფერი. აქ სახლი დავკარგე და ახალ სახლს ვაშენებ. მაგრამ ამ ეგვიპტეში ვეცდები ვიპოვო. და ეს სახლიც არ დავკარგო, რომ მე თორე ამის წინ სახლი იმედად აქ დროებით ვიყავი ამ სახლში. ხალხო, იცოდეთ, 10,000 ლაიქზე უნდა ავიდოთ. ზოგს გონია რომ ვერა ვარ. მაგრამ ვანახოთ რა შეგვიძლია ავიყვანეთ. ყველას წალახა რა ჩემი გინია. აი გიოა 100,000 ლაიქს. მე და უნდა ავიდეს 1000 ლაიქზე, აიყვანეთ გიოც. 1000 ლეი და მე 10,000. აი, მგონი ის ვახტით დავკარგე. არა უშავს, კრეატივი არსებობს აქ. და ავშენებთ აქ პატარა ცეცხლს. ნუ წასიცეთ როგორიც ის იყოს. მაგრამ ვეცდებით ცოტა მაგარი გავაკეთოთ. რამდენი ბლოკია? მექნება საიდუმლო ოთახები რაღაც. მაგრამ რას მინდათ საიდუმლო ოთახი, არავინ არ ცხოვრობს. კაი. ავაშენებ სახლს და გებრუნდებით. ეს დავასრულებ სახლი ვაკეთებ. და შემდეგ ეპიზოდში შეიძლება დავასრულო. როგორც კი არ დავასრულებ ვიდეოს კიდევ. ხო, მეტი აქ დავასრულო ვიდეო, იმიტომ ძალიან გვიანია. ახლა დაინახავთ თქვენაც საათს საგე საათს დააკვირდით. იმედია იცით საათის რომელიც დავიწყეთ და დღეს ღამის 4 საათზე გადავღებთ ჰორორს. კაი.